შენ ჰორმონებს რა უთხარი თორე აი ესე კაცი აკლია ბოზში. ხესე მანა ხესე კი არა, ყლე ვარ, თუ ყლე მეძახე ბოზიშვილი. აგე! აგე! ჩემი დედა. აა? ხვინა? გვაქვს სიურპრიზი რა. ნუ ამ ადამიანს ყველა იცნობთ თქვენ, განსაკუთრებით ბატო. ეგრეთ წოდებული ბენზინის პისტოლეტი და შემოვა ეხა ჩვენი მეგობარი. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის ჩვენი ახალი თამაში მთვრალი აუქციონი და ესეთი ძალიან კარგი სტუმრები გვყავს. გამარჯობათ, გამარჯობათ. კონტენტ კრეატორი ლიკა პაპავა, იუთუბერი პატო, ასევე დამწყები იუთუბერი და ძველი კონტენტ კრეატორი და ასე შემდეგ. სოკო და ასევე TikTok-ის კონტენტ კრეატორი ლიქს, ესე გამომაცხადებ, ესე იმიტომ. ჩემი დაიკო იმედი. რაც შეეხება თამაშის წესებს, ძალიან მარტივი თამაში არის. ორი გუნდი შეეჯიბრება ერთმანეთს. აქეთ არის ლიკას და სოკოს წყვილი და აქეთ არის ლიკას, ორი ლიკა. ლიკას და პატოს წყვილი რა. მოკლედ თამაშის პროცესში მიხვდებით ძალიან მარტივად ყველაფერს რა. ადვილია კაცო. მოდი სანამ დავიწყებ. მე მინდა რომ ბიჭებმა დოლურიდან ამოარჩიოთ თითო-თითო სასმელი. ო რა სიზა. მოდი წყვილმა ამოარჩიოთ, გოგოებმა ამოარჩიონ და რაც მოგიწევთ თქვენ სვავთ რა. კაი ამომიღია ხა რა. აი მე წკვიანთ იყავი რა ამღებებზე ლაპარაკობ. მიდიქთ ხო? აბა? კაბისამენი. კაბისამენი. და მე რა ბომბდამშენი და ვცვლით ხო მე რა ხო რა ვერ დავ. ბომბდამშენი? მე დადალაულებ კაბისამენს. თუ დამკერავ დავარ. მამა მიშველი გეხვეწა. შემეხვეწე ძალიან, ისე რომ უნდა დავიკერო ძმა. თავს გაფუტკუნია გაჯუგე. ძღორე მაგ ცოტა ხანი. კაი, ანუ ცვლით? ხო, კი, ძმა. კაბისამენს ცოტა ბიჭო, გოგოსთან ერთად ვარ რა არის? ხო აზე. კაი, პირველი რომელი დალებთ? აი მე ყველა გაუბედურებული მე როგორ გაუბედურებული კი არა, უბედური. რატ ეს ფასიანია თუ შეიძლება რომ ვჭამო? რამე გადასახადი ხო არა? შეგიძლია, კი, რა თქმა უნდა. მირთვით, მირთვით. აა ხო ვთქვი ყველა გაღლეტილი. სოკო. ბატონო. მოდი ეხა შენ უნდა დამეხმარო მე. ავა. ადექი? ავდექი. ცოტა ხანი დაასვენე ეგ. სოკო, აიღე ცეცხლმაქრი. ჩამოვასხათ კაბისა. შენი ბედი ახლა გადაწყდება იცოდი. გადაყლაპო პიცა კვდება ჩემი. შო? კი. მაბატი სამი დღე მშიერი ვარ და უბრალოდ ცოტა ვიცხოველე. პირველი მე. უნდა შემოვდგები ამ. მიდი, კაი. გახარ. გოგოსთან ერთად ხო ვარ? დალი, დალი. საღო, ჩემი მამაცი ხარ. ჩემი პატო, ჩემო სიყვარულო. ჩემო კუტუნიაო მიყვარხარ. გელი ძმა ხარ. ჩვენ ხო არ მოგვიწერა. არა, არა, აგი არა, შენ თქვენ ცოტა დიდებია ამაზე. ბალონი როა გაზი. შაკ ჭამ. ხოძე ხო ხარ? შენ რა ხელაზე ჩაბარ. არა ძმა, პატარა, მაი ხმა ქონდა ეფექტი იყო პროსტო. თუ არ დაგერხეს ნახე აქ. გოგოებმა თითო-თითო ჭიქა დალიონ რომ დავიწყოთ მერე თამაში. მიდი დამლოცია, მიდი. დალიეთ თქვენ. ჩვენ გაგვიმარჯვეს ხო? თქვენ რატო ჩვენ რა დავაშავეთ? ჩვენ ყველას აი მის გარდა რა ვერ დავადგინე რომელი ბუნებისა. ოზურგეთისაო. მერე გეხოცები წარსულების არ დაგვავიწყე. აა ხო, ყველა წარსული მყავს მე. დალიეთ, დალიეთ. დედა, მამა ყველა დავიდა, მე დავრჩი მარტო. მაიმ დავლიოთ უეჭველი. ხოძე ხარ? კი ძმა, ე ბოლოს მახსოვს ამნაირი რო დავლიე სექტორი დეიხურა. ნაპასი? დედიკო. მოვდივარ დედა. დალიე. ამას კიდე ეგენი უნდა რა კი. აი ეხლა იწყება. მიყვარხარ კვერცხებში. ჩემი ფორდი. მაგ დიდ კვერცხებში. თუ მომაგებიებ, ვაფშე მაგარი იქნება გოგოსთან ერთად. დისტანცია დაიკავე. მადლობა, ამას წარსულებში ვიტყვით მე. შენ რა გონია სამი ჭიქის მერე ნახავ. პირველი რომელი დაიწყებთ? ბოლოს მოკლედ გამარჯვებული ვინც იქნება, წაგებულს რაც მოუნდება ის დააკისროს. ეს პიცა უკვე დიდებსაც აღარ აჭამოთ. ცუდად ვარ ძმა. ისი პიცაა? დომინოს. დომინო, შეწყვიტეთ. გააგრძელეთ დომინოს თამაში. პირველი მე მაინტერესებს რამდენი მანქანის ბრენდის ჩამოთვლა შეგიძლიათ. ეს არის აუქციონი, შეგახსენებთ და ვინც ყველაზე მეტს დააფიქსირებს, იმან უნდა ჩამოთვალოს. დავა. 5 6 8 9 12 30 წამში ოღონდ შეგახსენებთ, 30 წამში უნდა 30 წამში? 12 13 15 ხო. 15. გოგოსთან ერთად მორსო ტრიბაშობთ, რა ის 15. ერთი BMW Mercedes-ი ვიცი. 17 20 გაჭიმული. დაიწყე. დავიწყო? მე მიდი ახ მაგარი ვარ მანქანებში ხა. მიდი ერთი, მიდი მარტო ტაქსების მოიცა, მოიცა, იწყებ? 30 წამში უნდა ჩამოთვალო. 10 წამს ხო დამიმართ. 20 1 2 3. Mercedes-ი, BMW, Renault-ი, Mustang-ი, წავიდა Chevrolet Camaro, სიაყლება, მოსკვიჩი, ჟიგული 602, 24, 25, 26, 27. მალე, მალე. არა, აზრი არა, ცვა. არა? არა, ვსვენებდები. ლიკა, შენც სვამ. ვაიმე! აბა მაშინ ჩამოგეჭვა. ანუ მიხვდით რა ხდება, ამის მიზანია რომ დამათროს და მერე რაღაცა აუ, ამას უნდა. მე არა, მართლა დასავით გიყურებ. მე იმენა დასავით გიყურებ, დასავით, დასავით. დასავით. მართლა დასავით გიყურებ. ყველას ვისაც კაი მანქანა ყავს, უფრო კაი ვიყოლოდე ძმა. ენერგეტიკული მომენტს გეხოცები ამ. ხო, რა თქმა უნდა, კაბისა არის ჩვენი სპონსორი და შეგიძლიათ შეიძინოთ ლიბრეს და ნიკორას ნებისმიერ ქსელში მიბრძანდით და ერთხელ მაინც დააგემოვნეთ. გიჩალიჩებს ლიკა ეს. დასავით გიყურებ და შენ მეგობრებო, ერთი წამით. ჩემი თავი და მომიჭახუნე. ცხოვრებაში დგება მომენტი, როცა მოლოდინი გაქვს სხვა და საერთოდ სხვა ხო, გვხდება, მაგრამ ვაფშე ღე გეჩითება ბოდიში. მინდა გითხრათ, რომ არ დანებდეთ, არა უშუალოდ ესეთი გაჭირვებული არის. მე გამიმარჯვე ჩემთან ერთად, ჩემთან ერთად. რას? კარგად იყავი, მე როგორ მშვენიერიც ხარ, ესე იყავი 2021, 22, 23 წელი. ციგანმა რო დამწყევლა, აი ხურდა რო არ მივეცი ეგ. ბოდიში, მან ჩემი მაფიაა, უყურე შენ. შენ რა გონია, ოფლები მასხამს, რატი გადამალევიე ჩემი. ჩემი ძმა ხარ იმე. ყველა ნარკოტიკში უყრიდი ფულს, გამოგივლი შენ თავს გვიცავ. ბებია, გამეიწერე რატი ბოდიში, კაი ბიჭი ყოფილა. ეს ჩემი ნაპარნიკია ძმებო, იცოდეთ აწი. გამოიწერეთ ჩვენი არხი. კაი, შემდეგი მაინტერესებს ეხლა, რამდენი ფერის ჩამოთვლა შეგიძლიათ? 1 2 3 6. შეგახსენებთ, ვინც იტყვის ყველაზე მაღალს ვთქვათ და ჩამოთვლის, მაგ შემთხვევაში ორი ქულა ეწერება. 8 8. 4 ხაზზე ნაკლები, ბოდიში, მიყევი ბოლომდე. 8. არა, 9. ერთ და იგივე ფერი შეიძლება ვთქვა? 1 2 3. ჩემომხედე და აგერა. შავი, წითელი, აგერა, ლურჯი, თეთრი, ყავისფერი, ბრონზისფერი, იასამნისფერი, ყვითელი, ჟოლტი, ზელონი. რა ჟოლტი? მოიცა. აი ეს შვიდზე ხარ. შვიდზე ხარ რა, ბრონზისფერი არ ჩავთვალე. მოსკოვში წევიდა. არ ჩავთვალე, არა, შემდეგ შვიდზე ხარ, შვიდზე ხარ. შვიდზე, ლურჯი, ცისფერი, აგერ ვარ ყვითელი, მწვანე რაც ხარ, ჩემომხედე რა, ბოდიში. მწვანე. და გოგო ბოდიში. ერთი წამით. გავიდა. აი ვერ მოვიგე? ქაიდან ხარ წარმოშვები? ტყიდან ვარ ძმა. ტყიდან, მეც ტყიდან ვარ და არ მეცნობი ბოდიშვილი, მითხარი რა. დალიეთ. აუ, იმენა რა, აუ, არ გამიმართლა ნაპარნიკში. კიდე სვავ, კი არა, ვაფშე აღარ იქნები ცოტა ხანში, მოდი, მეგობრებო, დასრულების ხომ არ დაგიტყობა იყო, უფალმა შეგინდოს რაც მომინანიებია, კი, ხო. დედიკო, გოუგე, შენ თავს გაფიცებ, პროსტო გოგო აგონიაშია რა. პრობლემა არაა მიგიღებენ. ე, შენ ჰორმონებს რა უთხარი თორე აი ესე კაცი აკლია ბოდიშვილი. დასრულების ფონდა იყო. TikTok-ზე რა ფერ ხარ? დალია შენ? კი, შენ თავს ვისავ რა კი რა. ჩვენ ვაფშე არ ვსვამთ იმენა. ბიჭო, რა რა პონტია? აუ ხო რა არის? რა ჩვენი რა ბრალია? მანქანები ამან ვერ ჩამოთვალე, შენ ფერები ვერ ამა გააკეთე. ფერები და შემომხედე ჩემ თავს ყველა ფერი მან დაკიდებული. შენ არ და მერე მეტყვიან კიდე შენ ხარ ყლეო. შენ და ზოკო ეჯიბრებით ერთმანეთს. მაინტერესებს რამდენი გოგოს სახელის ჩამოთვლა შეგიძლიათ. ორი. მე გოგო უფრო ბიჭებით. მე ვარ ბისექსუალი. თუ არა, ტრანსსექსუალი? არა. რომელია? მე ვარ ლატენტური გეი. ლატენტური გეი. ვსიო, გამახსენდა ბოდიშვილი. კი. მე მარტო მირჩევნია რომ ვიყო რა. შეგიძლია ეს გოგოც იქეთ გადასვა და მარტო დამტოვე რა, პრობლემა არ მაქვს. მოდი რახან თქვენ ერთმანეთს ვერ ეგუებით. არა, მაგარი გულის გოგოა, ჩემი დაიგოა შენ თავს ვიცავ. მოდი გოგო ბიჭებზე მაშინ მე ჩემ მანქანას წამოვიყვან და შენ ამით იცი რა წააგე. შენაც ვეთქი და გავაგზავნე. კივლის სულ ბოდიშვილი. წავედი მე ჩემ გოჭუნასთან ერთად. მე მაინტერესებს რამდენი გოგოს სახელის ჩამოთვლა შეგიძლიათ. 10 ჩემი. ხო, რა შენ პირდაპირ. ჩუმად ბიჭო. მე ჩუმად, კაი. 10 12 13 15 16 17 19 20. დავაი. 30 წამში? 30 წამში ჩამოვთვლი 20? ჩემი დედა. კაი, ხელი არ შეუშალოთ. უცხო სახელებიც ხო შეიძლება. რო უნდა ვიცოდეთ ეხლა რო ქვია თორე ხო შეიძლება როგორ არ შეიძლება. გოგოს სახელი იყოს და რავი. 1 2 3. ნინო, მარი, ლიკა, რებეკა, ემა, ზაზა. ჭუმა, ჭუმა. ნათია, ხატია. რამდენია? შვიდზე ხარ, შვიდზე ხარ. სესილი, სალომე, წავაგე. კი, ნამდვილად. წავაგე. ძალიან, ძალიან. სოკო, კიდე შეუშლი ხელს და გაჯარიმებ. რავი, ლიკებს გაუმარჯოს. მე ვატყობ, რომ ნალევა არ მოგწონს. ლიკა ვთქვი კი. და მე არა, შენ არ გინდა, მოდი, შენ არ გინდა. რატო აუ, აყალია, სულ ყლე რატო გამოხვალ? მილო, რა გაუმარჯოს. გიერთებით რა, მოკლედ რა. გიერთები თქვენ გენაცვალეთ ქალებო. არ გინდა. მე არა, ჩუპაჩუპს ავიღებ. მაინტერესებს რამდენი ბიჭის სახელის ჩამოთვლა შეგიძლია. ბიჭები მე მიმიშ. სამი. ოთხი. ხუთი. 10. 11. მე იაზვებით ვარ დაღლი. 14. 14 უნდა ჩამოთვალო. 14 უნდა ჩამოთვალო. აი, 1 2 3. რატია, ალეკო, დათუნა, გიორგი, საბა, ნიკა, ლუკა, ალექსანდრე. 15 წამი დაგრჩა. ვსო, აღარ აქვს აზრი ძმა. მაქსიმ. Yes. ჯო. მოვიგე! იო მამე! აი ორი იყო დარჩენილი. წავიდა. სამი იყო დარჩენილი. სამი ყავდა, სამი დარჩა. მაქსიმ. მაქსიმ და მაქსიმ გალკინ он сказал. ონ ანა, ანა. ანა, ანა, ბიჭი მეგონა, ესე მაპატიე. თან დალიეთ და მაინტერესებს და დარწმუნებული ვარ, ჩვენ მაყურებელსაც აინტერესებს, თქვენ პირად ცხოვრებაში რა ხდება? მოდი ამ ნოტით სიყვარულს გავაუმჯობესო. გაუმარჯოს, ძალიან მაგარი მაგას დავლევთ ხო რა? შეგიძლია შემოგვიერთო კი, შენ შემოგელვე დაიგო. სიყვარულო ძალსა შენ სად როგორ არის? ეგაა, კი. სიყვარულო ძალსა შენ სად გამოდიხარ მარცხნივ. სიყვარულს გამომარჯო და გეხუტებით გულში რა. ჩემო პატარებო რა, ესე მოგმართავ. აი, ეხა უნდა გეწყო. დაიწყეთ. რა ხდება თქვენს პირადში და თან ასევე დალიეთ. დარწმუნებული ვარ, ანუ ჩვენს გამომწერებს აინტერესებს და მაგიტო გავცეთ პასუხი, ანუ პირადში რას გულისხმობ, ანუ პირად ურთიერთობებში? პირად ურთიერთობებში, ხო. ჩემ თავთან არ ურთიერთობ მარტო ვარ. არაფერი არ ხდება, ანუ რაღაც ყოველთვის იწყება და ის უნდა დამთავრდეს რა. როგორც ასეთ პირადს არ განვიხილავ რა, იმიტომ რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მაგას რა. ლიკა, მე შენზე გაგებული მაქვს, რომ მაგრად სვავსო. ჩვენი საერთო მეგობრებისგან და რა, ეს რა არის? ცოტა მოწყობე, კაი მოიცა, კაი ხო. ეს სწორედ მაგისთვის არის, რომ ეს მოიხსნა ეხა ცოტა ხანში. ვერ ხედავ, ნახე რა აქტიურია. ამხელა კაცი ვერ აჩენებ, შეხედე. პირველად ხედავ ეს ეს. არა, გული გამომიგზავნა და მეთქი ლეზგინკა მეთქი და მე ყველაზე ხარ. აუ ეს ცეკვე ეს ორი რამე კი არა. ბიჭებო, თქვენთან რა ხდება? ნო, ბატოსთან ვიცი, კი. მეუღლე, მე დავსექსაო ძმა, პრობლემა არ მაქვს. მე პრობლემა არ მაქვს. პატო, რაღაცა სტილი გაქვს შეცვლილი. ბოლოს რო იყავი ჩვენთან, აუ მე ჩემი ძმა ხარ. სტილი გაქვს შეცვლილი, აშკარად სოკოს ხელია, ხო? ხო, ჩემი ძმა. არ უხდება თუ რა? ხო უხდება, ჩემ თავს გაფის. ძალიან ძალიან სიმპათიურად გამოიყურე. და გრეისორისგან ძალიან კაი საჩუქრები. ხო, სხვათა შორის კიდელსაც აჩუქა წინაზე რო იყო. ჰიპ-ჰოპ არტისტები მოკლედ მაგარ ჰიპ-ჰოპ არტისტი არ ვარ ძმა. ახლა რაღაცა სტენი. 27 იყო არა? ვერავინ ვერ იტყვის რა. უბრალოდ იუთუბერი ვარ, რაღაცა იქეთ-აქეთ და პროსტო და ორი შვილის მამა, კეთილი კაცი. და შევედით სიმღერის ამპლუაში. გვევასება მუსიკა. წერთ რაღაცეებს რა. Yeah! აუ წამომაყვირა, არ მინდოდა ამ ხელაზე. სხვათა შორის, არ ვიცი იცით თუ არა, მაგრამ ლიკა ძალიან სერიოზულად მღერის. ანუ მე მაქვს მოსმენილი შენი სიმღერა. ნუ, ჩემთვის მე გისმინე საღამოს მოწეულზე, მაგრა გამისწორ. მართლა გეუბნები. უსმინე? კი, ლიკა ვარ ბაბა ვარ. რაღაცეები მესმოდა, კატონ ჩამის. მართლა ძალიან კარგად მღერის და ჯერ ალამაზი გოგოა ღმერთს ვიცავარ იმე და. შენ ვერ გავიგე ეხა, ერთი ლიკა. არა, ეხა ორივეს უყურებს, მა მაშინ პატოს უყურებ. შენ ჩემი დაიკო ხარ იმე. აი, არაფრით მაქნისო, არაფერი არ გამოგივიდა და ეხა ლიკაზე გადახვედი, ხო? აი, დამცავი ყავს ძლიერი. დამცავი, კი, ბრონია, და გამოუშვებ გესტრი პატოს ჩემი. აი, უსაქმურო ბუჩქო კაცო შენ. მოდი ეხლა მე მაინტერესებს რამდენი ქართული კერძის ჩამოთვლა. აა ძმაო, კერძებში ჩემი ძმა იმენა. მინდა შეგახსენოთ რო აგებთ, თუ წააგებთ, ალბათ პატო მოიფიქრებს ხო რა მოხდება მე მოვიფიქრებ თქვენ რა გააკეთოთ. 4. ცოტა გაზარდეთ რა რაღაცა. რა. დაიწყე. ბაზარი არა. მეგობრებო, იქამდე მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და ასევე ჩვენი ინსტაგრამები, ვისაც YouTube აქვს, YouTube აღწერაში იქნება და გამოგვიწერეთ აუცილებლად. რატის ბარი გამოიწერეთ? ეხა ხელი არ შემიშალოს, კაი, პატო. სერიოზულად ჩუმად იყავ. გადი ვაფშე. რამდენს თვლი? 9. 1 2 3. ოსტრი, ჭარული ხაჭაპური, მეგრული ხაჭაპური, იმერული ხაჭაპური, ხაშლამა, გებჟალია, ელარჯი, ჩაქაფული და ვინეგრეტი შენ. აი იქ რა ქვია? ვინეგრეტი. ოჯახური. რა ვთქვი, ჩვეულებრივად ამ დაკარით გოგონებო, დავდაფებ ჯერ ასე ძლიერად. კაი რა. ანუ ეხა რა მოხდა, გინდა გითხრათ? თავის ხმაზე რომ გამოიცნო, დაეწერა ორი ქულა. ეხა არის ოთხი ძმა. და დალიე. დიდი რა. მოდი ბედნიერებას გავმარჯოს. აუ ჯიგარი ხარ. აუ ბაზარი არა. გამოგიწერ შენ თავს ვიცავარ არ ძე. ლიკა ქვედატირე პაპა. მე ვიცი პაპავა. ინსტაგრამზე შენი სურათი ვანახე, მეთქი ესაა ლიკა პაპავა, ნახე. საშე გადაცემაში რაღაც რო გადაღებული და ვაიმე რა ყვავილია. რო შევხვდებით ერთმანეთს, შენ კაბა ჩაიქცე. აი, გადახვედი ხო, გადახვედი. სად გამიშვი შენ აბა? არა, ხო, ბიჭო, ანუ ეს მიცავს. როგორ დაექანება ნახე. ანუ ეხა ხდება ვინ დაკარგა, მივხვდი? აი. შო, მადლობა ბოდიში. მოეშვი. ბედნიერებას გაუმარჯოს. თქვენც დალიეთ, რავი, ჩვენთან ერთად. დავაი, კაი, გავხიებ არ ემ. აა, შენ მართლა არ გინდა. ყველაფერი ჩვენ დავლიეთ. მოკლედ ერთი რაღაცა მინდა უთხრა მაყურებელს, რომ რატის დამეთანხმება და ვინც უყურებს ჩემს არხს, ყველა რა. სულ მცირე რაღაცით შეიძლება ადამიანის ბედნიერებაში წვლილი შეიტანოს. რატომ პირველივე ჭიქით ბედნიერება მაჩუქა მე. ისეთ ბედნიერებას გაუმარჯოს, ვისთვისაც საკმარისია რა ის ბედნიერება. გაუმარჯოს ბედნიერება. შენ თუ წითელ ცეცხლზე არ გაგატარო, შენ დამაცადე. ახალი ტრეკი არ გვექნება რამე? კი. მალე, მაგრამ ეხა დავდეთ გურიაზე, გურულებო, ყველამ დაარესპექტეთ და ყველამ ბებია, გამოიწერე პატოსახე. გააზიარეთ ყველამ გურიაზე ტრეკი, მე და კაკიამ ჩავწერეთ ძალიან მაგარი დუეტი და კაკიას არხზე დევს რა. მალე ვაპირებ ძალიან მაგარ ჩემს არხზე სოლოვეში იქნება მე მგონი როგორც ვატყობ. უი, ლერწმის ტანავ როგორი ხარ. მოდი გავაგრძელოთ ხო თამაში? ხო. ცოტა დამალევი ეს, მაგრამ მინდა შენ. მე მაინტერესებს რამდენი რაც არ დამალევი ეგაა. შენი. აი ეხლა გიწევს შენ ბრძოლა და დავაი ძმა, რა ბაზარი არა. რამდენი მომღერლის ჩამოთვლა შეგიძლიათ? 6. 8. 10. 13. მიდი. მოიცა? რა როგორც ქართველი, ასევე უცხოელი შეგიძლია ჩამოთვლა. 1 2 3. ლელა, ლექსენი, კეიტი პერი, მაილი საირუსი, რიანა, ჯეი-ზი, რა ვიცი, ბიონსე, ხმარე, ვაიმე რა მჭირს. დედა. დედა რა დამემართა ეს? всё, გავიჭერე. 50 Cent-ი, Eminem-ი, და რამდენია, რამდენია? всё, დაიმა. 9. მე ჩემი ერთპიროვნული გადაწყვეტილებით სოკო რახან უშლი და ორი ქულა ეწერება გოგოებს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ჩამოთვლიდა და რა შვები, შენ ჩემ ამდენს ნუ სვამ. რა აღარ დალიე, ეგ აღარ დალიო. რა გინდა ბიჭო, რატო უშლიდი ხელს? ვერ იტყოდა და წააგებდა. თქვენ არ არსებობდით, მე რო ვიდეოებს ვდევდი ბიჭო, არ გამაგიჟოთ ახლა. მე ჩემია მე გავყევდე ვიდრე გოგო. შენ ისედაც ხარ. ნა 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 ნა. ეხა ზანგები უნდა გაიცნოს. ვაიმე! არაფერი ძმა. ესე თქვი? არა, არა. არა, ძმა, მეთქი ეს არის სიწმინდის განსახიერება. აი რაც ილაპარაკე ეგრევე ჯოკერი დაგირჩა. ხო და არ ვიცი, არ გამიგია. მინდა ჩამოთვალოთ ეხლა ტკბილეულის სახელები. 5 კაი, 6. 7 8. დივანი გამითავისუფლე ძმა. 8 9. შენ თუ თავკისერში არ მოგხვდეს, აი აი სამ მანქანოთ გამოგექცა. მაგ მანქანით მივდივარ. 10 10. მიდი, დავაი, ვიტყვი. გართეთ, წამზამი დაიწყო. ეხა გაქვს შანსი რომ დაეწიოთ რა 4-4 გახდა. 4-2-ია ხო? 4-2-ია. ვინ იგებს? თავის გამოცნობაზე თუ ჩამოთვლის, მაშინ გახდება 4-4. კბილებში რაღაცა მაგ გაჭედილი და ვერ გავიცანი. წამო, წამო. რამდენი თქვი? აი. კბილებში მაგ რაღაც გაჭედილიო და სანამ ვერ გამო ვერ ვიზაო. აი შეგიძლია პატო სათვალით რო გამოვაგდო რამე რა ესე პასახენა მანანანანასე. პოსოპალო სალომალალე კატერა ტერანტენასე საპელოპო. ჩემი დედა შევეცი ღმერთები გამოიძახა. ჰეი დედიკო, უთხარი რამე ამას. ა? ხესენ პენა ფუხ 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 პას. კემოსამოლა კმოლა კერა კეტა ტერა. ა? პოსა ხაზოგლებეცა. ლათინურად არა რა, მე გამოვყლევდი, ჩემზე ვინმე ყლეობდეს, გამოვყლევ. გაოცებული ვარ, ჩემი დედა ჩემი გოგო თუ ამას იკადრებდა რა, ვაფშე. ხესე მანა ხესე კი არა, ყლევა, სულ ყლე მეძახე ბოზიში. ჩემი დედა ყლე მეძახე სულ. კენე, ტენა, ტენა. ტენე კი არა, ტენე, ტენე, ტენე ბოზიშვილი ვიყო. რას იძახ? ცუდად ხარ, კაი. ჩემი დედა. გაუთმე. მე გეუთმე. აპეკოლდი ნაპოლეონი შოკმაჩეკი. ტირამისუ ბრაუნი. 10 ტკბილეული სახელი უნდა ჩამოთვალო. შეგიძლია გაათანაბროთ. 1 2 3. ნაპოლეონი შოკმანჟე, ბრაუნი, ჯეკი ჩანი, ტვიქსი, ბაუნტი, სნიკერსი, პიკნიკი, კორონა, российский შოკოლად, ეგეთი არის. კიტკეტი. კიდე ერთი. კიდე ერთი. ნაყინი იმის ბარამბო. ალუბი. ბარამბო. ეგ არის. ამა თუ მოიგო და მაშინ ესროლეთ ჩემი. გეხვები გულში. წავაგეთ? სადღერძელო თქვი? საპატრონო ხაზს გამოვარდა ჩემი თამადობით, აგერ გოგონას გამოვარდნეს, რომელიც ძალიან გაუგებრობაში არის. მიყვარხარ დაკოცე და გეხვები კოსტუმში. მეც. მე. კაი, ეხა აი ხუმრობიდან და აი რაღაც იქიდან გამოვიდეთ, მოკლედ და მაინტერესებს, სერიოზულად მაინტერესებს მართლა, ზოგადად რას საქმიანობ, რა არის შენი გეგმა სამომავლო და ასე შემდეგ. გაგვეცანი ესე რომ ვთქვათ, ხო რა, ანუ ღადაობის გარეშე რომ ვიღადავეთ, ყველა ვიცით რომ ხუმრობ და რაღაცა, მაგრამ მართლა სერიოზულად რომ მოგვიყვე თუ შეიძლება. შენზე უთხრა? ეს თავის ბავშვზე ეუბნება? ხო, შენზე უთხრა? არა, კაი. რაში ვაკეთებ მუსიკას, ვეწევი და ვსრიალებ რა. ანუ გეგმა რა გაქვს? ანუ სამომავლო გეგმა რა არის შენი, რომ აი რაღაცას პირობითად გინდა რომ მიაღწიო ან რაღაცა წერტილამდე ანუ მე ყველაფერს მიღწეული ვარ, რა მე რაც მჭირდება, მაგრამ პროსტო მინდა რომ წავიდე. სად? აქედან რომ წავიდე იამაიკაზე. და ბობ მარლის საფლავზე ვიკოტრიალოთ მე და შენ ხო მე? ჩემი ძმა ხარ. კოტრიალობით რა უნდა გააკეთო? თან ეწევი და თან კოტრიალებ. მეტი მიზანი არ გაქვს? და მუსტანგი მინდა ვიყიდო. ხო, всё. რომ ამას გოუარო, უკან ბაგაჟნიკში ჩავაგდო და ვათრიო მთელი თბილისი. პატო, შენ რას გვეტყვი? ნუ კაროჩე რა, მოკლედ ერთი სიტყვით და ორი გაგებით ჩვენ ეხა სტარტაპი გვაქვს რა, მე და სოკოს რაღაც თემა. სტარტაპ ბერძნული სიტყვაა და მოხოდვას ნიშნავს. ახალ გადაცემას ვიწყებთ, ახალ პროექტს. Jay-Z და Beyoncé ესე ხო. არ მიაქციოთ ამას ყურადღება, რასაც რეპლიკებს ისმის. ლეა. ხო. ეგ ყველაფერი საიდან იწყება? 100 000 რო ავალთ უეჭველი ვიწყებთ რა. წარმატებებით, მაო, წარმატებები. თქვენ გოგოებო რას გვეტყვით თქვენზე? რა არის თქვენი სამომავლო გეგმა, რას აპირებთ, რას საქმიანობთ? ჩვენ TikTok-ზე მოვიკიდებთ ფეხს. ამ ეტაპზე ვმუშაობ ჩემი, ნუ, პროფესიით. ჩემი პროფესია მაქვს, ვმუშაობ უნივერსიტეტში, პარალელურად ვმუშაობ Instagram-ზე და TikTok-ზეც, ანუ რეკლამებზე, ესე ვთქვათ. ვარ კონტენტ კრეატორი, როგორც გამოაცხადე ესე. ჩემი მიზანი არის გავხდე მსახიობი. სხვათა შორის ის ვნახე ვიდეო გედო TikTok-ზე. ეს ბოლო, ხო? ხო. ნუ, ხო, ნუ იდეაში ეს იყო ჩემი ბავშვობის ოცნება და არ მინდა დარჩეს ოცნებად და რთულია ზოგადად საქართველოში მაგ კუთხით, ანუ ხელოვნებაში გვიჭირს ცოტა და ანუ ხელოვნების ბიზნესი არ არის განვითარებული ისეთ დონეზე, მაგრამ მაინც უფრო მსახიობობა მინდა რა. შენს კი არ ახსენე. ლიკ, კაი, ისეთ რაღაც გავაკეთე, რასაც ჩემგან არ ელოდი რა და განრისხებული ხარ, აი ეგ სახე მაჩვენე გეხვეწა. გამწარებული ხარ ჩემზე და აი ეგ სახე მაჩვენე აი მომენტალური. ო, ჩემო ტურფა. აა, წადი ვერ გაუბედურებული. თვალი. აგე! აგე! ანუ ამას გულისხმობ რა. ეგ არ მინდა. პატო მიშვა. ჩემი დედა შევეცი. ხმა რამე იღობა. არა, მაგარი ყლევა. ბატი ვარ ბოზიშვილი. შენ რას აპირებ, ლიკა? ყველაფერი უნდა შევცვალო, ვისში რაც კი არსებობს უკეთესობისკენ, იმიტომ რომ ცალკე ვარ ფსიქოლოგიით დაკავებული. და მე რო შიან მაქვს რას იზამ? მოგახსენებთ, რომ ამიტომ თუ ვინმეს რამე აწუხებს, მირჩევნია ეს ჩემზე გადმოვიდეს, აი ეს გაუბედურებული, აი ეს ჩემი დასახმარებელი გახდება, მაგრამ გადმოვიდეს ეს ყველაფერი. ხო და ანუ მირჩევნია რომ ვიღაცას ხოდი მივცე, რომ ადამიანს შეუძლია ყველაფერი. რატი არის ყველაზე მაგარი ტიპი თუ გაინტერესებთ? რატო კაი ყველაზე მაგარი? იმიტომ რომ გულწრფელია და არ არის დადგმული. ვისთან ვითხარი მაშინ მე და აი შენ ხარ ჩვეულებრივი რაღაცა ნაძვის ხე. კაი, შემდეგი რაუნდი იქნება შემდეგნაირი. აქ ვინც ვართ, ყველა ვართ TikTok-ის და YouTube-ის წარმომადგენლები რა. მე ვარ ოდნოკლასნიკები. ვინ რამდენ TikTokerს ჩამოსდ? 6. 10. 11. 12. 13. 14. 15, 14 ვი? ხო, კი, მიდი, მიდი, მიდი. გაჩერდი რა, არ შეუშალო ხელი ახლა რა. ჩემი დედა შე დამიშვი მამა ბოზიშვილი ხო მესროლე რაღაც. თოფი მე გაუშვი ძმა. მო გაკოცო შე ჩემ. აგერი! არ ეტყობა ვისი შვილია? მოდი გარე. არა. აა 14 ტიკტოკერი უნდა ჩამოთვალო. 30 წამში. 1 2 3. მავი კუბლაშვილი, ლიკა პაპავა, ლიქს 13, ნინიკო ჭავჭანიძე, თამუნა მდივანი, ჩარლი დამელია ედისონი, მიშო როსტომიანი, ნიკა ბაქრაძე, მარიამ ხოველიშვილი, სოფი კილაძე, თეა არტი, ლუკა ბურდიაშვილი. ვსო. 15. კაი, თქვი მაინც რა კიდე და ფოქსი ელენიკო, თიმა ჭავარიანი, აუ, ამან ჩამოთვალა მთელი ტიკტოკი. კაი, გეხუტები გულში ჩემო დაიკო, დასავი გიყურებ. აუ, პატო რა სოლ, ჩემი რა რეაქცია არა. დასავით მიყურებს. მთავარია მე გიყურებთ დასავით და ერთი წამი წეღან დედაო რატომ ეძახდი? ვერ გაგაბრაზებ. აი დედაო ბოძი. წეღან ხო დამიძახა დედა მეთქი, დედაჩემს ვეძახოდი აი რას. არა, შენ მე მითხრა დედაო ლიკა, თუ შეიძლება ერთ წამი დაგელაპარაკოს, გისმენ მეთქი შვილო თქო და. მართლა ხო? რატი? ხო რა, აი გოგონას რომ მიაქცია ყურადღება რა. ლიკა პაპავას უდიდეს პატივს ვცემ, მაგრამ გოგონა მოისმინე. შენ ძალიან შუაში ხო? ანუ რაღაცნაირად. აა ხუინა? ეს გოგო დაიმატეთ ოქრო კლასიკებში. მოკლედ მეგობრებო. მევასება ესა. ეხლა გვაქვს სურპრიზი რა. ნუ ამ ადამიანს ყველა იცნობთ თქვენ, ძალიან კარგად თან, ანუ ნანახი გყავთ, მაგრამ ნუ ეხლა ესე პირადად არ იცნობთ რა. მაგრამ ყველა თქვენთაგან იცნობთ განსაკუთრებით პატო. ეგრეთ წოდებული ბენზინის პისტოლეტი და შემოვა ეხლა ჩვენი მეგობარი. შემო, ნუ გერიდება ძმაო, შემო. ვინ? ჩემი დედა? სადაა? დამგრუნდა შვილი. ამეყუტეთ! აუ პა! ოი მოტკუნა! აქა ვარ. ვაიმე პატო სახე. დამწყნარე. მოეში მამა, არა, ის არა. შენ ვიც გონია ის არა. არა. მოეში. მიდი. მიდი სადაა? აი ხადა ვაფშე არასწორი. არა. კაი, მოდი ამიტომ ტყუილი რო აღვაშ და ერთი. მადლობა რატის. დავშოთოთ ლატის მადლობა დიდი. შემდეგ გადაცემაზე უნდა დაგახვიდრო. მე შენთან ძმაკაცობა მინდა ძმაო. შენ ძმაო მართლა თუ უყურებ ჩვენს გადაცემას ეხლა, გეპატიჟები, მომწერე Instagram-ზე, Instagram-იც გამოჩნდება, არ მოგერიდოს. მომწერე და მინდა რომ საბოლოოდ ეხლა ეს თემა დამთავრდეს. ხო თანახმა ხარ? აჰა, ძმაო. მოდი ეხლა იცი რა ჩამომიტყედე? მაინტერესებს რამდენ ტანსაცმლის ბრენდს, როგორც ფეხსაცმელი, ტანსაცმელი, ასე ყველაფერი. აუ, მაგაში დები. ბრენდს ჩამოტვირთ. ანგარიში არის 6-ით 4. ცოკო. 4. 6. 8. 9. 10. დავაი. ჩამოთვალო? მე, ისევ? ხო, არა, შენ არა. 1 2 3. Diori, Dolce Gabbana, Gucci, თაშინდელიშვილი, ავთანდილი, Balenciaga, Nike, Adidas, Reebok, ესე ქვია ხო სწორია? კოტონი, ზრავი, Zara, ეგ ბრენდია? ხო. ბიჭო რა, აი ჩემი ვიძახ. გოგოები რო გაამწარე აქ და ნერვები რო უშალეთ, ვაიმე ძალიან დაგერხა მგონი. მოდი ჩამოვთვალოთ ეხლა ქალაქები. 10. დავაზუსტებ დედაქალაქს. რამდენი დედაქალაქს ჩამოვთვალეთ? მიდი. დამეძრა. გასაჯე რა. ინა. გალევა მინდა. დამეძრა! გორი და ის შემოსასვლელი ვიცი. შუ! აუ მომიტყანით კარგი აგინდა ჩემ. მოდი, პატარა სოკო. აჰა! რა საყვარელია. პატარა სოკო. რა ქვია? მე რა ქვია? მათე. მათე. რამდენი ეს არის გაბანას კლანი. ვის? მაგრამ ჭკუით 24-ს. ვა, შემი რა. ჩა. ბაზარი არა. რა გიყვარს, აი რა არის შენი ჰობი, აი რა სპორტი მოგწონს ან ასე შემდეგ. და მამა შენზე რას გვეტყვი? დიჯეობა. გითხარი რა. მამა ჩემს და დიჯეობა უყვარს, დუხუიას უკრავდა. არ გინდა ეგეთი თემა. ანუ აქამდე ხო არის ტემპი, ეხა ჩაუწიო ხო ცოტა. თემით რა. აი ასე ხო? რამე სპორტზე დადიხარ? სპორტზე დავდივარ, მაგრამ სპორტზე არ დავდივარ. შეყვარებული ყავს? კი. მერე უთხრა რაღაცა იმას. დაჟე Facebook-ზეც მყავს დამატებული. დაჟე? მერე შენ უთხარი რაღაცა სიყვარული. შენ შეყვარებულს რამე გაუწევ. მე ნუ მიყურებ, კამერას უყურე იქით. კაი. აბა მოკითხვები თეკლა. ვაიმე იმენა მამამისია ჩემ. თეკლა. იცი გვარზე ხტისო. რამის თქმა თუ მოგინდება, თქვი პირდაპირ. 10 ქალაქი უნდა. 10 ქალაქი 30 წამში. კაი, ეხა ჩუმად მამაშენივით არ მომიწვიო შენი გაჩუმებები. 1 2 3. ბრაზილია, მიუნხენი, ვარშავა, კიევი, მოსკოვი, თბილისი, სტამბოლი, არა, ანკარა, ქაბული, შე რამდენი წამი მაქვს ჩემი დედა? 4 3 ვარშავა. თქვა, მოსკოვი თქვა. აჰა. აუ, დაჟე! საღო. 9-4-ია ეხლა. 9-4-ს ვაგებ? კი. მსახიობები. მსახიობებზე გადავედით? ხო, მაგრამ ჩემი აზრით შანსი იმდენად აღარ გაქვთ უკვე. შეიძლება მოვიგო, მაგრამ დავალევინო ბოლო, ხო? შეიძლება ვეღარ მოიგო, მაგრამ დაალევინებ რა. ხო და მე მაგ მუღამით დავაგო. მსახიობები. 3. 5 6 6 8 11. მე 3. 12. შეგაჩუმ. 13. 14 15. 16. მიდი. ამას დიდია უკვე. იდიოტ, ჩემი დედა დამეცრა ბიჭი. კაი, პირველი მე ძმა მსახიობი ვარ, დავა. კაი, მიდი დავაი დაუშვი, დავა. 1 2 3. ზურა ყიფშიძე, ნინელი ჭაკვეტაძე, ლექსო ყიფშიძე, ხო ამისი შვილი, მიშა მესხი, პენელოპა კრუზი, მონიკა ბელუჩი, ნაირობი. ა? ნაირობი. ნაირობი. ნაირობი არა, კაცი. ნუ ითვლება, კაი, ხო, სახელი. კაი, შემდეგი. მაინც წაგებული გაქვს. მაინც წაგებული მაქვს მოწყობილმა კაი. პროსტა ვერ ვიცეთ, მაგრამ ყველა ვიცი თითქმის ხო ის. მოვიგეთ? უსამართლობა იქნება რო არ დავლიოს. თუ გინდა დაასხი კიდე. კაი, ერთს შენი ხათრით დავლევთ ეხლა მთლად ნუ მოკლავთ კაცს. რამე სადღეგრძელო შემოგთავაზე შენ. ძალიან დამის. შენი ჯერია ეხლა. გასმენ იყო ისეთი დრამა. ცირაკების გასმენა. არა. ერთს ვიტყვი რა, სულ რატისთან ამდენი ვარ სტუმრად რა, მოსული მადროვე რა, რაც არ შემაწყვეტინო რა. რატისთან ამდენი ვარ მოსული, სულ იმას ვიძახი რა. ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც ჩვენ პოპულარული გავქადა ზოგადად ცხოვრებაში რა. კი. ანუ ელემენტარული იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც დააკლიკა, რომ ჩვენი არხი გამოიწერა და ჩვენით გაინტერესდა ზოგადად რა. და ჩვენ ვცდილობთ, რომ იმათთვის გავაკეთოთ ის ხარისხიანი იუმორი, სანახაობა, ცეკვა, თამაში თუ რაცა, ყველაფერი კარგი, რომ მათ მოეწონოთ რა. ეს ადამიანები რო არა, არ აქვთ მნიშვნელობა რამდენი წლისანი არიან. ყველა ამ ადამიანს გაუმარჯოს. ესენი რო არა, ჩვენ არ ვიქნებოდით ცნობილები რა საქართველოში რა. ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც დააკლიკა ჩვენს არხებზე, ჩვენს ტიკტოკებზე, ინსტაგრამებზე გამოწერაზე ხელი რა. და ყველას გაგიმარჯვებთ დარჩა ვინც გამოგვიწერთ, მეგობრებო რა. კი, აუცილებლად არხი გამოიწერეთ. შენ არ სვამ ხო? მე დავლევ ორს. მე ფიზიკურად ვერ ვსვავ. ორი და მომემისა. აი რა გაწყდი შე ჩემო ბარემ რა. ჩემი ძმა ხარ. ბატონ, მართალი ხარ, ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, ვინც იწერთ ჩვენს არხებს, ინსტაგრამებს, ტიკტოკებს, ასევე ჩვენი მეგობრების ტიკტოკები, ინსტაგრამები, ფეისბუქი, იუთუბი, რავი, ყველაფერი აღწერაში იქნება, ყველანაირი ინფორმაცია. აუცილებლად გადადით, გამოიწერეთ, დაგვაფასეთ და რავი, ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ სულ კარგი და კარგი სიახლეები. აბა რა, ჩვენ კიდე ვეცდებით, რომ სულ უკეთესი და უკეთესი ვიდეოები შემოგთავაზოთ. ალბათ. გოგოებო, თქვენ გაქვთ სურვილი, რაც გინდათ, უთხარით, ხო დაგტანჯათ, აი. დიდი ხანია ვიკავებ თავს. დარწმუნებული ვარ ყველას ეგ გუნდა. რო ჩვენ ყლები. სულ შალევები. მამი შალ. საკო, შენ დააწექი და პატო ზემოდან დაგახტეს. ო, ე ვიზა, იმიტომ რომ დამძიმეა. ბაზარი არა, არ, მოდი პატო. დავაი. მუსიკა გავუშვი. გაგუდე, გაგუდე. მოგუდე. მოგუდე. მიდი. აი ეხლა არის, ეხლა არის ეგ მომენტი. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო რომ გვიყურებდით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. არხი აუცილებლად გამოიწერეთ, არ დაგავიწყდეთ კაბისა, ჩვენი სპონსორი, ლიბრეს და ნიკორას ნებისმიერ ქსელში შეგიძლიათ შეიძინოთ. როგორც რატის სპონსორი, ისევე ჩემი პატოც ცოტა უკვე შეთვრა. აი შეჩემა შევთვლი კი არა, როგორც შენი სპონსორი, ისევე ჩემი სპონსორიც არა მე ხო. კი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით, გოგოებო, მართლა ძალიან დიდი მადლობა. საახო თქვენ გამძლეობას. პატო, ძმა ხარ? სოკო მიწვა იქით. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით და დროებით. მადლობა ყველას.